Honori. Компания, რომლის მიერ წარმოებული смартфоნები იდეალურადაა დაბალანსებული ფასსა და მახასიათებლებს შორის და მაქსიმალურადაა მორგებული მის მომხმარებელს. მე ამ смартфоნის წინა მოდელი ჩარჩან კაკალიც კი დავამტვრიე. თუმცა დღეს არაფრის დამტვრას არ ვაპირებ და მარტივად მინდა მოგიყვეთ ახალი Honor смартфоნების შესახებ. დღეს ჩემთან ერთად არის Honor X900, Honor X7C და Honor X5B+. და ვნახოთ რა შემოგთავაზა Honor-მა თავის ახალ смартфоნებში. დავიწყოთ. რადგანაც ფოკუს მოდელი და ყველაზე მძლავრი მოდელი ამ სამიდან არის X900, მოდით ვისაუბროთ მასზე. დიზაინი არის ჩემთვის საოცარი რაღაც. Ну, ზოგადად смартфоნებში უფრო სუფთა დიზაინი მომწონს ხოლმე, მაგრამ ამ смартфоნს სუფთა დიზაინი არ აქვს. თუმცა მაინც სასიამოვნოდ გამოიყურება და პრემიალურ ხასიათს ზენს смартфоნს. ეს IA3-ის ფერი, მატი დაფარვა და უზარმაზარი მრგვალი კამერების ჩარჩო. წინა მხარეს გადმოდივართ და ხვდებით მომრგვალებულ ეკრანს, რაც ასევე პრემიალური смартфоნის ერთ-ერთი მახასიათებელი არის ჩემთვის. რადგან ეკრანზე დავიწყეთ საუბარი, გეტყვით ამ ძალიან მაგარ ეკრანზე, გვაქვს AMOLED პანელი 120Hz-იანი განახლების სიხშირით. ზომაც საკმაოდ დიდი აქვს ამ смартфоნის ეკრანს, 6.8-ინჩია მისი ზომა და არანაკვეყნიურ 4000 ნიტ მაქსიმალურ სიკაშკაშეზე მუშაობს смартфоნი ექსტრემალურ პირობებში. რაც ფიქრობ, ძალიან მაგარი აპდეიტი არის Honor-ის მხრიდან, რადგან ფიქრობ, რომ ყოველდღიურ პირობებში გამოსაყენებლად მაღალი სიკაშკაშე ნამდვილად საჭიროა. მიუხედავად იმისა, რომ смартфоნი ვიზუალურად პრემიუმ კლასგან ეკუთვნება, საკმაოდ კარგი დაცვაც აქვს და გეტყვით რა დაცვაზე არის საუბარი. კონკრეტულად Honor-ის მიერ წარმოებული смартфоნი 2 მეტრი სიმაღლიდან დავარდნას უპრობლემოდ უძლებს. ასევე გვაქვს IP68 სტანდარტის წყლისაგან და მტვრისაგან დაცვა და смартфоნი მაქსიმალურად არის დაცული მსგავსი შემთხვევებისაგან. რა თქმა უნდა, კარგი ეკრანს სჭირდება კარგი შიდა მახასიათებლებიც, ამ смартфоნში კი გვხვდება Snapdragon 6 Gen 1. ფიქრობ, რომ იდეალური პროცესორი არის მსგავსი კლასის смартфоნის შესაქმნელად, ძლავრიც არის და ყოველდღიურ დავალებებს უპრობლემოდ გაართმევს თავს და რაღაც თამაშების გაშვებაც ჩვეულებრივ შეეძლება. მაქსიმუმ 12 GB ოპერატიული მეხსიერებით და 256 GB შიდა მეხსიერებით შეგვიძლია ამ смартфоნის შეძენა. და ვფიქრობ, რომ 256 GB შიდა მეხსიერება სრულიად საკმარისია ყოველდღიური გამოყენებისთვის. ელემენტი არის ის, რამაც ძალიან გამაოცა. არა, ელემენტი არა, ელემენტისა და ამ смартфоნის წონის თანხვედრა ერთმანეთთან. смартфоნი წონის სულ რაღაც 189 გრამს და მისი ელემენტის ზომა არის 6600 მილიამპერ-საათი, რაც ჩემთვის არის წარმოუდგენელი, თუ როგორ მოახერხა Honor-მა ჩადო смартфоნში ამხელა ელემენტი და შეინარჩუნა ესეთი დაბალი წონა. Ну, დამუხტვის სიჩქარეც საკმაოდ კარგი გვაქვს, როგორც Honor-ის смартфоნებს შეეფერება, 66 ვატიანი სიჩქარით იმუხტება ეს смартфоნი და ну, რა თქმა უნდა, ამ смартфоნის ელემენტით ერთი დღის განმავლობაში უპრობლემოდ შეგიძლიათ მისი გამოყენება. რაც შეეხება OS, გვაქვს Android 14, როდესაც 5-დან ამოიღებთ смартфоნს და Magic OS 8.1 და განახლებები რამოდენიმე წლის განმავლობაში მოვა ამ смартфоნზე. მიუხედავად თემისა რა უკან ამხარეს უზარმაზარი კამერების ჭრილი გვაქვს, სულ რაღაც ორი კამერა იმალება მის შიგნით. გვაქვს თავარი 18 მეგაპიქსელიანი კამერა ფართეკუთხოვანი და 5 მეგაპიქსელიანი კამერა ულტრა ფართეკუთხოვანი. 18 მეგაპიქსელიანი კამერით ძალიან მკვეთრი ფოტოების გადაღება შესაძლებელი და დამუშავების შემდგომ უფრო ცივი ფერები უჭირავს ვიდრე თბილი. აი რა შეეხება ულტრა ფართეკუთხოვან კამერას, ფიქრობ, რომ ცოტა სიმკვეთრე აკლია, რადგან 5 მეგაპიქსელიანია, თუმცა თუ ზუმს არ აპირებთ ფოტოზე, სრულიად საკმარისი არის 5 მეგაპიქსელიანიც კი ულტრა ფართეკუთხოვან კამერისთვის. წინა მხარეს გადმოდივართ და სელფის კამერა გვხვდება, რომელიც 16 მეგაპიქსელიანი არის და საკმაოდ მკვეთრი ფოტოების გადაღება შეუძლია და დამუშავების შემდგომაც ფერებს მაქსიმალურად ასწორებს. ფიქრობ, რომ Snapdragon 6 Gen 1 საკმაოდ კარგად ართმევს თავს ფოტოების დამუშავებას ამ смартფონში. Honor-ი არ ჩამორჩა კონკურენტებს და მის смартფონებში ახლა უკვე ხელოვნურ ინტელექტს ხვდებით და რაც ყველაზე მეტად გამოუმჯობესმა AI-მ ამ смартფონში ალბათ არის მისი კამერა. ვიდეო გადაღებისას თუ რომელიმე მოძრავ ობიექტს უღებთ, შეგვიძლია რომ კონკრეტულად ერთ ობიექტზე გავაკეთოთ ფოკუსი, რომელიც მკვეთრი იქნება და ბექგრაუნდი სრულიად გაიბლარება, რაც ფიქრობ ძალიან სასიამოვნო ვიდეოების გადაღების შესაძლებლობას გვაძლევს. смартфонში ასევე გვხვდება ოპტიკური თითის ანაბეჭდის სენსორი, რომელიც ოდნავ ქვემოთ არის და ჩემთვის თითქოს არაკომფორტული იყო, ოდნავ ზემოთ რო იყოს აწეული ეს თითის ანაბეჭდის სენსორი, უფრო კომფორტული იქნებოდა. გვაქვს dual speaker-ები.
და ასევე ძალიან დადებითი მხარეა ჩემთვის ორი ფიზიკური სიმბარათის ჩადება შეგვიძლია ამ სმარტფონში. ამ სმარტფონის შეძენა დაახლოებით 1000 ლარის ფარგლებშია შესაძლებელი, მაგრამ თუ უფრო ხელმისაწვდომ ფასად გსურთ Honor-ის სმარტფონი, კიდევ ორი ვარიანტია, ეს არის Honor X5 Plus და Honor X7C. ამ სმარტფონებს შორის განსხვავება პრინციპში დიდი არის, ეს არის საშუალო კლასის სმარტფონი, შედარებით უფრო ხელმისაწვდომ ფასად ვიდრე Honor X9-ი, ხოლო რაც შეეხება Honor X5B Plus, ძალიან ხელმისაწვდომი სმარტფონი არის და ყოველდღიურ გამოყენებაში სრულიად საკმარისი იქნება ეს სმარტფონი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც უზარმაზარი 5200 მილიამპერ-საათიანი ელემენტი აქვს. საბოლოოდ იმედია, რომ რაღაც წარმოდგენა შეგექნათ Honor-ის ახალი სმარტფონების შესახებ. დღეს ვეცადე, რომ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია მომეწოდებინა, მაგრამ თუ მაინც უფრო მეტი დეტალით დაინტერესდებით ან საერთოდ შეძენათ სულ ამ სმარტფონების, შეგიძლიათ რომ ვიდეოს ქვეშ მითითებულ ბმულზე გადახვიდეთ და იქ დაძმონებული ვარ, რომ უფრო მეტ დეტალს გაეცნობით. ძალიან დიდი მადლობა, რომ გიყვეთ. მე კი მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით.